დღეს მასწავლებელთა კომპეტენციის დამადასტურებელი გამოცდის დასრულების შემდეგ საგამოცდო ცენტრში სამაგისტრო კანდიდატთა რეგისტრაცია დაიწყო. მათ რაოდენობრივი და ლოგიკური მსჯელობის ტესტზე დაიწყეს მუშაობა. როგორც საგამოცდო ცენტრის ხელმძღვანელმა თინათინ გვერდწითელმა გვითხრა, აღნიშნულ გამოცდაზე 357-მა აპლიკანტმა გაიარა რეგისტრაცია. სამაგისტრო გამოცდაზე დარეგისტრირებული აპლიკანტები უკვე გამოცდის მეორე ნაწილზე მოდიან დღეს. Შუა დღისას 157 აპლიკანტია დარეგისტრირებული. დღეს უკვე ისინი მუშაობენ B ტესტის რაოდენობრივ მსჯელობაზე და ლოგიკურ მსჯელობაზე, ისე რომ ისევ წინ აქვთ 2 საათ ნახევარი მუშაობისა, წარმატებას უსურვებ მათ. Როგორც გამოცდაზე გამსვლელმა სამაგისტრო კანდიდატებმა გვითხრეს, გამოცდა, რომელსაც ისინი დღეს აბარებენ, განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია მათი პროფესიული წინსვლისათვის. მათ გამოცდის წარმატებით დაძლევის იმედი აქვთ. Магистратурას გამოცდას ვაბარებ და რა ვიცი, ველოდები, რომ კარგ შედეგს ავიღებ. Ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, იმიტომ რომ მომავალი ეტაპი იწყება აქედან. გამოცდას ვაბარებ დღეს უნარებში, ლოგიკასა და მათემატიკაში. რა ვიცი, განწყობა მაქვს ძალიან კარგი, ვიცი რომ წარმატებულად გავივლი. Ანუ დღეს ვარდება ლოგიკაში, რაოდენობრივი მსჯელობა და ლოგიკური მსჯელობა. Молодец, რაც შეეხება, რა ვიცი, იმედია საშუალო სირთულეს მაინც იქნება. დანარჩენს ნახოთ, როცა ეს დავიწყებთ და დავწერთ, შემდგომ შედეგებს უკვე თვითონაც მივხვდებით, რა როგორ დავწერთ, ასე ძლიერს იქნება. ყველა მაგისტრანტს ვუსურებ წარმატებას, ვინ წასაბარებს და შემდგომ უკვე შიდა გამოცდაშიც როცა ჩააბარებთ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ რაღაც პროფესიის შეცვლამდე და აქედან გამომდინარე რაღაც სამსახურეობრივადაც იცვლება რაღაცეები. აქედან გამომდინარე დიდი მნიშვნელობა აქვს. სამაგისტრო გამოცდაზე გამსვლელ აპლიკანტებს საგამოცდო ცენტრის გარეთ დღესაც გულშემატკივრობდნენ ახლობლები, რომლებმაც წარმატება უსურეს ყველას. მე ვგონი რომ გაამართლებს. გაამართლებს, ახლობელია და მაგისტრატურაზე აბარებს. შენ ჩააბარებ დღესაც. ნახოთ, აბა რა იქნება. მე ვგონი რომ გაამართლებს, იმიტომ რომ ძალიან ჭირი გოგოა. ბიზნესზე სწავლობს. რა ვიცი, მოლოდინები გვაქვს, იმედია ყველაფერი კარგად იქნება. ყველას უსურვებ წარმატებას. არა მარტო მას. შეგახსენებთ, რომ ხვალ დღის პირველ ნახევარში საგამოცდო ცენტრი პედაგოგებს დაეთმობა, რომლებიც გამოცდას მასწავლებლის კომპეტენციის დასადასტურებლად ჩააბარებენ, ხოლო დღის მეორე ნახევარში აბიტურიენტების სამოქალაქო განათლების ტესტზე დაიწყებენ მუშაობას.